გამარჯობათ ბავშვებო, თქვენ ხართ არხზე აკო და პრინცესები. დღეს თქვენ ვართ ბაკურიანში და ვკატავთ ციგებზე. აი ჩემი და ნინოს. ძალიან სწრაფი და ძალიან დიდი ჩვენ არავთ. ჩვენ აქ ვართ ჰეისტეკის მიმდებარე ტერიტორიაზე და აი აქ ასეთი კარგი სასრიალოა გაკეთებული. ესეთი კრაჭუნა თოვლია. ძალიან კრაჭუნა თოვლია ხო ბავშვებო? ხო რა და მარტო უფრო უყურებს და აი რამდენი ბიჭებია ლონდა
დიახ. როგორი კმაყოფილი ხარ თოვლის? მაგარი. აი. ბევრი ლაიქები მინდა რომ აკეთო. მაგრამ შეიძლება რომ და. Ну что, ты вышел? Да. Я супер-карточка. Давай.